სულ მეკითხებიან რომ ინსპირაცია რა გახდა და ეს ერთ-ერთი შემთხვევა იყო სადაც ინსპირაცია არ იყო. და აი ეს თელი გამოფენა არის ფაქტიურად ის უნებლიე ფიქრები და ამ ფიქრებიდან გამოწეული ეს თქო ისეთი ლიტერატურასთან მიბრუნება, მაგრამ ამის ილუსტრირება არ ხდება რა, ამაში უფრო გააზრება ხდება, გადააზრება და სხვანაირი მეტაფორებით შენი ხელწერით ალბათ გადმოტანა, როგორც შეგიძლია რომ აი მაქსიმალურად ილაპარაკო ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს აუხსნელი თემაა. ვერამ ვერ ახსნა და ყველაფერი პარადოქსამდე მიდის. ბევრად უფრო ჭკვიანი ადამიანები და უფრო გენიოსები მიდიან ამაზე პარადოქსზე. ეს იყო მცდელობა რა. ვთქვათ მესაუბრო რაც, ნუ რისკებთან იყო და დაკავშირებული იმ მომენტში, რომ მოკლე შინაარსი არ გამომეცა რა ამისი რა. ან ილუსტრაცია ყოფილიყო რაღაცა კონკრეტული. აი სიმბოლოებია რა, ყველა არტიფაქტი ეს მაქსიმალურია, ჩიქი შემილა ჩაუღმავდე მე. სხვა მსხვანაირად ხარ. ეს დოკუმენტური ფილმი უფრო მოიაზრება როგორც ვიდეო ინსტალაცია, რადგან სხვა ნამუშევრებთან ერთად ჩაჯდა ამ თემის კონტექსში და მოგვითხრობს იმას, რომ ადამიანის წარსული ეს არ აქვს მნიშვნელობა, წარმატებული იქნება თუ წარუმატებელი, ყოველთვის უნდა შემოიდოს თაროზე და ადამიანმა ახლიდან უნდა დაიწყოს ცხოვრების ახალი ეტაპი. სწორედ ეს ფილმი და კოტე მინდაძე არის ეს მაგალითი, რომელიც გვაძლევს ოპტიმისტ ადამიანის მესიჯს. Thank you.